და აი გადავდივართ შემდეგ თემაზე, ძალიან საინტერესო თემაზე. ძველად საქართველოში ძალიან ის საინტერესო მუსიკალური ინსტრუმენტი არსებობდა, ბევრ ჩვენამდე ვერ მოაღწია, ზოგი მათგანი შემორჩა, მაგრამ ნაკლებად ან თითქმის არ გამოიყენება ფოლკლორული ანსამბლების მიერ. ძალიან საინტერესო თემაა და ჩვენმა ჟურნალისტმა გიორგი კაკაბაძემ მოგვიმზადა საინტერესო სიუჟეტი. მოდი ესე დავარქვათ, დავიწყებულ გერაზე, დავიწყებულ ინსტრუმენტებზე ნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ ჩვენი სტუმრები მოვიწიოთ სტუდიაში. არც 11 უნდა მოგვივიდეს და უნდა დავათხელოთ კედლები, უნდა დავათხელოთ მაქსიმალურად. რაც უფრო თხელი კედლები ექნება ჩანგს, მით უფრო კარგი ხმა აქვს. ვიღებთ ესეთ პატარა დეტალს და შემდეგ დავაკრავთ, დავაწებავთ და ვღებულობთ корпуს, ასეთ корпуსს ვღებულობთ აი. ინსტრუმენტის დამზადებას 5-6 დღე სჭირდება. სამუშაო ძირითადად ხელით სრულდება. ჩანგი უძველესი საკრავია, რომელიც არფას გავს. ეს ინსტრუმენტი შეიძლება იყოს სხვადასხვა ზომის და ფორმის. სიმების მინიმალური რაოდენობა 6, მაქსიმალური კი 11-ია. корпус, რომელსაც ვეძახით, აი ეს არის ვერხვი. აი ეს არის ვერხვი. ზემოდან ყველაზე კარგი ხმას გამოსცემს ნაძვი. ამიტომ ზემოდა დეკას, რასაც ვეძახით, რომელიც ხმას გამოსცემს, ამას ვაკეთებთ ნაძვისგან და დეტალი ისმება აქა. აქ უკეთდება მოქლონები. მე გავუკეთებ ამას ძუებს და მივიღებთ ჩანგს. ვახო ფილფანი ზემოსვანეთში ერთადერთია, ვინც ჩანგს და კიდევ ერთ სიმებიან საკრავს ჭუნირს ამზადებს. დანი საშუალებით ამას ნელ-ნელა უმატებ, ძალიან ფაქიზად, ისე რომ 11 არ უნდა მოგვივიდეს. არ უნდა ბოლოს, როცა ჩავსვამთ ბოლომდე, არ უნდა მოძრაობდეს. ტარი და корпуსი უნდა იყოს ძალიან მჭიდროდ ერთმანეთში ჩასმული, რომ სწორი ბგერა გამოსცეს. ასე გავხედავ ხოლმე, აი რა ადგილასაც შუქი, რა ადგილასაც შუქი არ გადი, ესე იგი იქ უნდა მოუმატო ცოტა. ამ ბოლო წლებში ძალიან ბევრი ინსტრუმენტის შეკვეთა მქონდა სხვადასხვა ანსამბლებისგან. ანუ ჩავთვალოთ, რომ საქართველოში ყველა ესეთი ცნობილი ანსამბლი უკვე მღერის სვანურ რეპერტუარს და ყველას უნდა ჭუნირის და ჩანგის შეძენა. ინსტრუმენტი განსაკუთრებით მგრძნობიარეა კლიმატის მიმართ და ძველ დროში მას ამინდის პროგნოზის ფუნქციაც კი ჰქონდა. ხოლ კარგი ამინდი იქნება ზიანი. თუ კარგი ამინდია ხვალ, კარგი ხმოვანება აქვს, კაი ჟღერადობა აქვს და თუ ცუდი, ცოტას იგრძნობა ხოლმე. მაგას მე ვგრძნობდა. სხვა შეიძლება, რომელიც არ უკრავს ამას, იმან შეიძლება ვერ იგრძნოს ეს. ჭუნირზე დაკვრის სწავლას წლები სჭირდება. სიმების აწყობა და ჟღერადობის დარეგულირება საკმაოდ რთულია. 12-13 წლის ვიქნებოდი. მე უკრავდი ამას დაახლოებით 2-3 საათი და მან კარგად შევისწავლე. კაი სმენა უნდა კონდეს, მუსიკალური სმენა, რომ კარგად ფლობდე ინტერვალებს და ამ ხმოვანებას კარგად ფლობდე. თუ კაი სმენა არ აგაქ, მაგას ვერ გააკეთებ რა, მაგას ვერ ისწავლე. ამას იყენებდნენ ბერიკები, ჩვენი სახალხო თეატრის ოსტატები. წამოსხმული ნაბდის ქვეშ ნახევრად იყო დამალული და სხვადასხვა სიმაღლეზე აწყობდნენ და ჩუმად ერთგვარი ფოკუსი იყო, გადააბრუნებდნენ და შემდგომ სხვა სიმაღლეზე იყრებოდა ბგერა. ეს ჩონგური ხალხური სიმღერებისა და საკრავების მუზეუმის ექსპონატია, ისევე როგორც სხვა იშვიათი ინსტრუმენტები, რომელთა დამზადების ტრადიციაც საქართველოში დაკარგულია. სანთური კიდევ ერთი სიმებიანი საკრავი მხოლოდ სამუზეუმო ექსპოზიციაში შემორჩა. ეს გახლავთ სოინარი. სამეგრელოში ლარჭემს ეძახიან. ლარჭემი სოინარზე უფრო გრძელი იყო, მეგრული ვარიანტი. გადაბერვით იყრება. ჩიტებზე მონადირები ხმარობენ. აქ ორხმიანობა ისახა ამ საკრავზე ქართული, როცა ერთდროულად ორი ხმა ნაკლებად გამომივა ალბათ. როდესაც მოდიან ჩვენთან ახალგაზრდები ხშირია სკოლების სტუმრობა, ძალიან დიდი სურვილია, ძალიან ხშირად შეძენის და უნდათ ეხალისებათ ადარებენ ამას ევროპულ ტუჩის გარმონს.
ქართული ფოლკლორის მკვლევარები ფიქრობენ, რომ ამ დაუწყებულ ინსტრუმენტებს აქვთ პოტენციალი, რომ ადგილი იპოვონ ფოლკლორული ანსამბლების ან ეთნო-ჯაზ-ჯგუფების მუსიკაში და მათი ინსტრუმენტული პალიტრა კიდევ უფრო გაამდიდრონ. ვაგზელეთ ძველ ინსტრუმენტებზე საუბარს და მოვიწვიოთ სტუმრები. ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ლევან ვეშაპიძე, ეთნომუსიკოლოგი და ასევე ეთნომუსიკოლოგი ხალდოკანი ქეთევან ბაიაშვილი, რომელიც ასევე გახლავთ ქართული ხალხური სიმღერისა და საკრავების მუზეუმის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი. მოგზანდით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. გავწერეთ. სალამი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სიუჟეტით ნათქვამი იყო, რომ ძალიან ბევრმა ძველმა ინსტრუმენტმა ჩვენამდე მოაღწია, ვიცით ამ ინსტრუმენტების არსი, მაგრამ ნაკლებად ან საერთოდ არ გამოიყენება მუსიკაში დღეს ფოლკლორული ანსამბლების მიერ. საინტერესოა, აი რომელ ინსტრუმენტებს გამოყოფთით ასეთებს და მნიშვნელოვანი ალბათ ვიცოდეთ, აი რატომ და როდის განიდევნა ისინი, ასე ვთქვათ, მუსიკალური სცენიდან. იცით, ძალიან რთული შეკითხვა და ამის შეკითხვა. აი, ერთ მაგალითზე ვიმოყავ. იმიტომ შეუძლებელია ყველა საკრავზე ერთნაირი პასუხი არსებობდეს. ჯერ ერთი და მეორეც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საერთოდ ნებისმიერ ერში საკრავი არის ერის მუსიკალური აზროვნების ნივთიერი მტკიცებულება და ამიტომაც ეს საკრავები რა თქმა უნდა ადგილობრივი წარმოშობის ძალიან ძვირფასია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუსიკალური კულტურისთვის, იმდენად რამდენადაც მათ აქვს სწორედ შემონახული აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ქართული მუსიკისთვის, ქართული მუსიკალური კულტურისთვის ძალიან დამახასიათებელი და ეს გახლავთ მრავალხმიანობა. ახლა იცით, ჩვენს მუზეუმში ინახება დიახ რამდენიმე საკრავი ისეთი, რომელიც დღეს აღარავის ახსოვს საერთოდ მისი არსებობა. თუ რატომ მოხდა ამ საკრავების უარყოფა ხალხის მიერ? იცით, რამდენიმე ახსნა არსებობს ეთნომუსიკოლოგიაში. ერთ შემთხვევაში ეს გახლავთ მუსიკალური მიგრაციები. მიგრაციები არ არის მხოლოდ ისტორიული და ეთნოლოგიური მოვლენა, მუსიკაშიც არსებობს მიგრაციები და ძალიან ხშირად უცხო კულტურიდან შემოსული საკრავი ვერ პოულობდა ადგილს საქართველოში და არ ვრცელდებოდა. რიგ შემთხვევაში ეს საკრავი მისაღები იყო ქართველებისთვის. აი, ძალიან საინტერესო მაგალითია, მაგალითად გარმონი, გერმანიაში დამზადებული საკრავი, რომელიც გავრცელდა საქართველოში, მთელს კავკასიაში, განსაკუთრებით მთაში, დიახ. და აი, რა საოცარია, რომ მთაში დაიმკვიდრა ამ საკრავმა. უფრო მეტიც განდევნა ის ტრადიციული ჭიანური და ფანდური და დაიმკვიდრა ადგილი დღეს განსაკუთრებით თუშეთში. ეხლა ამას რა თქმა უნდა თავისი ახსნა აქვს. საინტერესო მისი ახსნა. თავისი ახსნა აქვს და ეს გახლავთ სწორედ ის, რომ იმის გამო, რომ გარმონი ადვილად გადასატანია ჯერ ერთი ადგილიდან მეორეზე და ეს ხალხი მომთაბარე ცხოვრებას ეწეოდა და ეს მათთვის მოსახერხებელი იყო. გარდა ამისა, მისი ჟღერადობა მისაღები აღმოჩნდა მთის მოსახლეობისთვის და კიდევ ის, რომ ბანი ძალიან მყარად და მკაფიოდ ისმის ამ საკრავზე. აი, ლევანი მინდა, ლევანი საოცარი რამ გააკეთა, იცით? აი, აფხაზეთში დღემს, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ვისაუბროთ დღევანდელ მდგომარეობაზე აფხაზეთში, შემორჩენილია თუ არა, ეს ჩვენ არ შეგვიძლია ვიცოდეთ, მაგრამ ლევანმა აღადგინა ერთი უძველესი საკრავი, დიახ, აჭარპანი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი უძველესია და კიდევ რა აქვს, იცით, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ამ საკრავზე გარდა უინოსალამურის კონსტრუქციის საკრავია ფაქტიურად, მაგრამ ამ საკრავზე დაკვრისას ბანით, ბანს ამბობდნენ აუცილებლად წვირით. ხო და აი სწორედ ნახეთ ბანის ფუნქცია რა კარგად ჩანს ბევრი საკრავის კონსტრუქციაში და ამ დაკვრის ტექნიკაში.
და ისიც უნდა ითქვას, რომ ეს საკრავი იყო ავისულების გასაფრთხობი, წემსების საკრავი. იმიტომ რომ ძველ კულტურებში საკრავებს ჰქონდა სწორედ აი ეს პრაქტიკული დანიშნულება, ხო? დიახ, დიახ, არა მხოლოდ პრაქტიკული. ბევრი მათგანი იყო საკრალური საკრავი და წმიდა საკრავი იყო და აი სულებთან საურთიერთობა. როგორია მისი აკუსტიკური შესაძლებლობები და როგორია დაკრისტილი? ამბობს ლევანი. როგორ არის? ჩვენ რამოდენიმე ჩანაწერი, ასე ვთქვათ, ტელევიზიის არქივში, სხვათაშორის აქვს თქვენი ტელერადიო დეპარტამენტის არქივში. რამოდენიმე ნიმუში აღმოაჩინეთ 15 წლის წინ დაახლოებით. და ძალიან მოგვეწონა, მაშინ პირველად გავიგონე ეს შეერადობა. ეს ერთხმიანი საკრავია ფაქტურად, ეს არის უბრალოდ ჩოლობრივი მელი, ასე ვთქვათ რა. Ну ის ერთხმას უშევს და ამ დროს ბანს აყოლებს შემსრულებელი თვითონ და რაღაცა ეს მისტიური ჟღერადობა იქმნება. და ძალიან მოგვეწონა და მოგვინდა რომ ანსამში დაგვენერგა, ანუ სანჩისხატის გუნდში შეგვეტანა ეს. დავიწყეთ მოძიება ამ ინსტრუმენტის, იმიტომ რომ არაფერი ინფორმაცია არ ჰქონდა, ისე ფოლკლორის კათედრაზე კონსერვატორიაში რაღაც რუსული ლიტერატურა ინახებოდა, იქ უბრალოდ აღწერილი იყო რა ასეთი ინსტრუმენტი ასე. მე წავედი ჯანაშიას სახელობის მუზეუმში, აქ სახელმწიფო მუზეუმში. იქ არის რამოდენიმე ნიმუში. Ну, სხვადასხვა ზომის, ასე ვთქვა და ერთ-ერთი შევარჩიეთ და გაუგზავნეთ სამეგრელოში ერთ-ერთ ხელოსანსო და ამ ზომების მიხედვით დაემზადებია ინსტრუმენტი. იქიდან ჩამოვიდა ხა ეს ინსტრუმენტი, აი ეს ხელში. აი დამასალა, ოთე რა პრინციპი. მართალი გითხრათ, არ ვიცი რისგანაა გაკეთებული, უფრო ბამბუკს აგდავს. წეღან მე და ქალბატონი კეთევანი ვჟელოდით და ხო, თავი რა არის, იცით, ეს რო ჩამოვიდა იმ ზომებით, ჯერ ვერ ვუკრავდი ამას, საერთოდ დაკვრის ტექნიკა საერთოდ არ ვიცოდი, როგორ უნდა დამეკრა. Ну, კი იყო აღწერილობა, რომ იქ რაღაც კბილი, ტუჩი, ეს ყველაფერი ის მოქმედებს, მაგრამ რაც არ ვცადე, საერთოდ არაფერი არ გამომივიდა. რაღაცა მე თავი მივანებე, ხო და ერთხელ მაშინ რუსული არხები გადიოდა ჩვენს ტელევიზიაში და ესე ცოტა კურიოზული იყო. გამაღვიძა რაღაცა იმან ხმამ რა. შევხედე რუსული არქი იყო ჩართული და ეს ბაშკირეთის ფოლკლორული რაღაცა გადაცემა იყო ფოლკლორული და ზუსტად ასეთი ინსტრუმენტი უკავია ვიღაც ბაშკირს და უკრავს. Ну ეხა ხმას არ აყოლებს როგორც ის აფხაზი მაგრამ. ეგრევე ვეც ტელევიზიაში შევხედე როგორ უკრავს, როგორ აღებინებს ხმას და ზუსტად ისე დავიკავე მერემეს და 1-15 წუთი ვეწვალე რა და რაღაცა ხმა გამოვაშვებინე რა და მე აღარ მოვეშვი იმას. მე ნელ-ნელა უკვე მე უკვე ხმაც ავაყოლე ასე თქვა და მე უკვე იმ ჩანაწერის ტელევიზიის ერთ-ერთი ჩანაწერის მიხედვით გავაკეთე ნიმუში და ის ძალიან თვალი შესაძლებელია იმის გავსი ტიპის ინსტრუმენტების მაგალითად გამვითარება. მე გულისხმობ თქვათ ამისი ტემპრალური შესაძლებლობების თქვათ გაზრდა ან რაღაც ექსპერიმენტების ჩატარება თუნდაც ძველი ინსტრუმენტების რატომაც არა. ისეთ როგორ არის მუსიკოსების უნდა ინტერესდებოდნენ ესეთ ხო ესეთ თურქეთში ამას ყია ყავალი ასეთი ინსტრუმენტი იგივე ზომის არის იგივე ასებს კიდე უფრო პატარა ზომის ასე კი არის ალბანეთში და ასე შემდეგ იგივე ტემპი უნგრელები ხმა ჩვენს მუზეუმში ინახება ლითონის ზუსტად ასეთივე მილი შოტლანდიური ფემილი ქვია იმისათვის ფემილი ეს არის ფლეიტა ფლეიტა ხო ისეთი ის არის მას კი ესე უკავიათ მაგრამ ეს ძველად ესე არისო ხო ხო და იმას ვამბობდი რომ უნგრელებიც ხმას აყოლებენ იგივე ინსტრუმენტი ნუ ახლა რა თქმა უნდა ეგ სხვა მელოდიებია ვიდრე კავკასიოდა ჩვენთან ნუ ესეთი მივიწებული ინსტრუმენტია ახლა დღეს რაც მოვიძი აფხაზეთში დღევანდელი მდგომარეობით რაც ჩანს ეს არის რომ ამ ინსტრუმენტს გაუკეთეს ენა ახლა და უკვე ეს არის უენო და ენიანი სალამური უფრო ადვილად სხვათაშორის პირველად ეს საკრავი გამოუყენებია სასცენო შემსრულებლობაში ზუკულოლუას რომელმაც 1898 წელს შექმნა პირველი გუნდი სხვათაშორის აფხაზეთში და მერე აი ამ გუნდში საქართველოს თითქმის ყველა კუთხის სიმღერა შედიოდა რეპერტუარში და აი ერთ-ერთი პირველი გახდა ზუკულოლუა რომელმაც ეს საკრავი გამოიყენა სასცენო შემსრულებლობაში. ეს თემა უდაოდ საინტერესოა და სამწუხაროდ 15 წუთი ამისთვის არ უყოფნის, ჩვენ აუცილებლად დავუთმობთ კიდე დროს ასეთ მუსიკალურ საკრავებს. მუსიკალურ საკრავებს ჩვენ ახლა შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო აფიშერი, შემდეგაც ვისაუბრებთ პროფესია კინოოპერატორს. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის.